თამარ მეფის საფლავის საიდუმლო. და სწორედ ფოტო, რომელიც თქვენ იხილეთ, ეს არის სრულიად უნიკალური ფოტო. ეს ფოტო ნამდვილად ავთენტურია. ეს ფოტო ჩამოიტანა საბერძნეთიდან ბატონმა ირაკლი აბაშიძის ექსპედიციამ. იატაკში აღწერილობით რაც ვიცით და არსებობს ფოტოები, რომელიც ფონდებშია დაცული, ჩასმულია დიდი ზომის მარმარილოს ფილები. ეს ფილები არაფერი იყო სხვა თუ არა საფლავის ფილები, რომელიც საფლავებს ზემოდან ეხურა, ხო? იქ გვაქვს ჩვენ სხვადასხვა დონეები იატაკისა და სხვადასხვა სიტუაცია. გვაქვს მიწისქვეშა კრიპტა, გვაქვს მიწისქვეშ გამოქვაბული, რომელიც დღესაც როგორც ჩვენთვის ცნობილია, ძვლებით არის სავსე და ეს ალბათ ქართველთა ძვლები უნდა იყოს. რაც შეეხება ძვლებს, რომლებიც არც ისე მწყობრად დევს შიგნით, ვერ იდებოდა ეს ძვლები ისე მწყობრად, როგორც თქვენ გონიათ და რატო? უნდა გაითვალისწინოთ ის, რომ საკმაოდ დიდი ხნის შემდეგ ეს ძვლები ამოიღეს, ანუ წლები იყო უკვე გასული, როდესაც ლაშა გიორგი წმინდა ნაწილებს წააბრძანებდა თამარისას წმინდა მიწას. ითხვები, რომელიც თქვენი მხრიდან იყო ასევე დასმული, კომენტარებში ნახულობდი, რომ სად არის საპატრიარქო, სად არის ეკლესია, სად არის ხელისუფლება, სად არის და ან თუ ჩავაყენეთ საქმის კურსში. ჩვენ ვესაუბრეთ პატრიარქ შიოს მდივანსაც, ალბათ შეგვეხმიანებიან და პატრიარქი რა ვიცი, დაინტერესდება ყოველ შემთხვევაში ამ საკითხით. ეხლა ცოტა ისეთი სათქმელიც არის, რომ პატრიარქი დაინტერესდება იერუსალიმით და თამარ მეფით, რაღაცნაირი წარმოსათქმელია მართალი რომ გითხრათ, მაგრამ დაინტერესდება იმედი მაქვს. ჩვენ ერთხელ მივმართეთ უკვე კულტურის სამინისტროს, რომ ჩვენი ექსპედიციის ძალიან მცირე ნაწილი, მხოლოდ ბილეთები და სასტუმროს ნაწილი დაეფინანსებინა გალბატონ თინათ ნურუხაძეს. პირველ შეხმიანებაზე ჩვენ მივიღეთ უარი კულტურის სამინისტროდან. ეხლა დეტალებს არ გავაჟღერებ, იმიტომ რომ მინდა რაღაცა შანსი მივცე კიდე ამ ხალხს, რომ იქნება ორივე მხარე მივხვდეთ, რომ ეს ჩვენი ქვეყანაა და ერთად კარგი საქმე უნდა ვაკეთოთ. მაგრამ ჩემი მიზანი ხო არ არის კონფლიქტი. პირიქით მე ვცდილობ, რომ ყველა მხარე რაღაცნაირად გავერთიანდეთ კარგ საქმეებში. და ბოლოს არავის რეაქცია ჩვენთვის არაფერს არ ნიშნავს. ჩვენ ვართ საქმის ხალხი და ვიცით, რომ A პუნქტიდან B პუნქტამდე მიგვაქვს საქმე. და ის ყოველთვის მთავრდება წარმატებით. თამარ მეფის საფლავის საიდუმლო. ეს იყო მთავარი თემა ჩვენი ამ კვირის და ინტერესი იყო იმდენად დიდი, რომ მხოლოდ ერთ დღეში ჩვენ გვყავდა 1,200,000 მნახველი. შესაბამისად დღეს გადავწყვიტეთ პატარა ვიდეო ჩავწეროთ, გავაკეთოთ გარკვეული განმარტებები და შევაჯამოთ ეს საკითხი ამ კვირის ბოლოს. თუმცა თემა რასაკვირველია გაგრძელდება და გრძელდება. ესე იგი, საკითხი არის ასეთნაირი. ჩვენ გვაქვს ცნობები ქართულ საისტორიო წყაროებში, რომ თამარი გარდაცვალების შემდეგ დაიკრძალა გელათში და ეს არის უტყუარი, მისი გელათში დაკრძალვის ამბავი, ხოლო შემდეგ უკვე ჩნდება წყაროები, რომლებიც ჩვენ მოგვითხრობს იმის შესახებ, რომ ნეშტის გადასვენება მოხდა იერუსალიმში. ესეც საკმაოდ დამაჯერებელი კი არა, შეიძლება ვთქვათ, რომ არის უტყუარი საკითხი, უტყუარი იმ თვალსაზრისით, რომ ზოგჯერ ხოლმე, არის ესეთი კატეგორიაც ისტორიკოსების, რომელიც ძალიან ისეთი ვიწრო, როგორ თქვა, დიაპაზონზე უყურებს ისტორიას, მაგრამ აქ მხოლოდ წყაროცოდნეობით არ უნდა ვიხემძღვანელოთ, ჩვენ უნდა დავინახოთ მთლიანი სურათი ქართველების მოღვაწეობისა იერუსალიმში და საერთოდ რატომ იერუსალიმი. მოდით როგორც წინა ვიდეოში, დღესაც გადავავლოთ თვალი გარკვეულ კითხვებს, რომელიც საზოგადოებაში დაიბადა და ჩვენ გავცემთ ამ კითხვებს პასუხს და დანარჩენ ამბებსაც მოგიყვებით. ესე იგი, ძალიან ბევრი თქვა, ალბათ არა, მაგრამ იყო მოკეთ კითხვა იმის შესახებ, თუ რატომ იერუსალიმში თამარს საქართველოს ძალიან უყვარდა, არ მოინდომებდა თავის სამშობლოს დატოვებას და ასე შემდეგ. ამ კითხვებს, რა თქმა უნდა, აქვს თავისი მიზეზი ეს კითხვა, რომ იბადება და არის სულად ლეგიტიმურიც, იმიტომ რომ 300 წელი ეს არ არის ცოტა დრო, როდესაც ქართველთა ცნობიერებაში საერთოდ არ იყო იერუსალიმის თემა. რაღაცა ეტაპებზე იყვნენ ადამიანები, რომლებიც შეეცადნენ ეს თემა ქართულ რეალობაში დაებრუნებინათ, მაგრამ
ზოგ შემთხვევაში იმ ეტაპზე მოხდა ამის დაბრუნება, მაგალითად ირაკლი აბაშიძის შემთხვევაში, იმიტომ რომ კომენტარებიდან ჩვენ ვხედავთ, რომ ვინც არის დაახლოებით 50 წლის და ცოტა უფრო მეტის, ვისაც კარგად ახსოვს და მაშინ ცოტა უფრო 80-იან წლებში უკვე დასრული იყო და ეცნობოდა ინფორმაციას, მათ ახსოვთ ეს ამბები, ბატონ ირაკლი აბაშიძის ექსპედიცია, როგორც იერუსალიმში, ისე საბერძნეთში, კერძოდ ათენში, მაგრამ თაობები შეიცვალა, წამოვიდა ახალი თაობა, ბევრმა ეს ამბავი არც იცოდა და ჯამში ქართველთა ისტორია იერუსალიმში და წმინდა მიწაზე მთლიანად იყო დაკარგული, ხო? აი არავის როგორც წინა ვიდეოში ვთქვით, არც ლიტერატურაში გვხვდებათ, არც სკოლის სახელმძღვანელოში და შესაბამისად ლეგიტიმურია კითხვა, როდესაც ისმება რომ აი რატომ იერუსალიმი. თუმცა თუ ჩვენ გავითვალისწინებთ იმ ისტორიებს, რომლებიც მე და გიორგი ჭოლოკავამ აღვადგინეთ და ისევ დავაბრუნეთ ქართულ ცნობიერებაში, რომ იერუსალიმი ქართველებისთვის ლამის მეორე სამშობლო იყო, ეს იყო მათი, როგორ თქვა, რელიგიური სამშობლო, მოდი ესე ვთქვათ, ხომ? იმიტომ რომ ჩვენი მიწა-წყალი ეს არის, სადაც ვცხოვრობთ, მაშინ საერთოდ არანაირი კითხვა არ უნდა იბადებოდეს. მე მაგალითად ვფიქრობ ასეთნაირად. თამარმა იერუსალიმისთვის ძალიან ბევრი რამ გააკეთა, არა მარტო თამარმა, მაგრამ იცით რა, ძალიან დიდ ფულზე იყო ლაპარაკი, მხოლოდ მაცხოვრის ჯვრის გამოსყიდვისთვის მან შესთავაზა 200,000 ოქროს მონეტა სალადინს და როგორც ჩვენ დავიანგარიშეთ 200,000 ოქროს მონეტა ეს არის თითქმის 1 ტონა ოქრო, სუფთა ოქრო. წარმოიდგინეთ ეს რამხელა თანხაა. ამ 200,000-ის იქეთ იყო კიდევ რაც წერილობითი წყაროები გვაქვს ამის შესახებ და ფილმიც გვაქვს ჩვენ გვერდზე, რომ შეთანხმდა სალადინი და თამარი იმის შესახებ, რომ ქართველები იერუსალიმს ხელახლა აღადგენდნენ, არაერთ გზის რა თქმა უნდა, აღადგენდნენ ეკლესია-მონასტრებს და თამარმა პირობებიც კი დააყენა იმისა, თუ რა უფლებები უნდა ჰქონდეთ ზოგადად ქრისტიანებს, არა მარტო ქართველებს იერუსალიმში. შესაბამისად, ჯერ კიდევ აი სტარტს ვიწყებთ ხოლმე, ასე ვთქვათ, პეტრე იბერიდან, თუმცა პეტრე იბერიდანაც არ იწყება ქართველთა ისტორია წმინდა მიწაზე, ის გაცილებით უფრო ადრე იწყება. და ამ ამბავსაც, ასე ვთქვათ, ალბათ ვეცდებით რაღაცნაირად მოგიყვეთ და გამოვააშკარავთ. და წარმოიდგინეთ, რომ თითქმის პირველი საუკუნიდან მე-13 საუკუნემდე რაც იყო ეს პერიოდი, ხო? თამარმა ზუსტად იცოდა რა მნიშვნელობა ჰქონდა ქართველთა ისტორიაში იერუსალიმს და ჩემთვის ერთ-ერთი ვარაუდი ალბათ იქნება ის, რომ მისი ნებასურვილი, როგორც აი ამ წერილშია, რომ იგი დასაფლავებული იყო მაცხოვრის საფლავის მახლობლად, გულისხმობს არა მხოლოდ იმას, რომ მას უნდოდა წმინდა მიწაზე დასაფლავება ან უფლის საფლავის გვერდით. ჩვენ ალბათ უნდა ვიფიქროთ ის, რომ თუ თამარის საფლავი იარსებებდა იერუსალიმში, ქართველები იერუსალიმს არ დაკარგავდნენ. მე მგონია ერთ-ერთი მთავარი მიზეზი იყო ეს. თუმცა გავიდა დრო და ქართველებმა იერუსალიმი სამწუხაროდ დაკარგეს არა ფიზიკურად, არამედ ცნობიერათაც. და აი რაღაცა პერიოდულად ჩნდებოდნენ ადამიანები, რომლებიც ცდილობდნენ იერუსალიმის ამბავი საქართველოში დაებრუნებინა. მე აუცილებლად რამოდენიმე მათგანი მაინც უნდა ვახსენო, იმიტომ რომ უკვე მე და გიორგიმ რა ჩვენ თავზე გამოვცადეთ, როგორია ეს გზა, როგორ შეიძლება ეს 8 წლი დაკარგო, ხო? იყო ტიმოთე გაბაშვილი, რომელმაც დაწერა ეს მიმოსვლა, სადაც აღწერა ის რისი საშუალებაც ჰქონდა და ტიმოთეს მიმოსვლას თუ გადავხედავთ, ის პრაქტიკულად აღმოჩენებს იწყებს. ანუ იმდენ დავიწყებულია უკვე რაღაც ამბები საქართველოში, რომ მისთვის უცხოцаრი იყო, კონჭაშვილი იყო, გიორგი ავალიშვილი, შემდეგ გადის დრო ისევ იკარგება ეს ყველაფერი და ჩვენ უდიდესი საგანძური დაგვიტოვა ალექსანდრე ცაგარელმა. შემდეგ ალექსანდრე ცაგარელის შემდეგ იწყებს მუშაობას გრიგოლ ფერაძე, ალექსანდრე ცაგარელს რაც შეეხება ცაგარელმა იმდენად უნიკალური მასალა დატოვა, რომელიც აი თამარ მეფის საფლავის ძიებაში გამოგვადგება, ასე ვთქვათ, რომ აი რა ვიცი, ცაგარელმა აღწერა და გაკეთდა ესეთი საკმაოდ ესე ჩანახატები და ვიზუალური მასალა საკმაოდ მნიშვნელოვანი ჯვრის მონასტრის იატაკის, რომელიც დღეს ფასდაუდებელია, იმიტომ რომ იატაკი არის რესტავრირებული და ჩვენ მხოლოდ ვივარაუდებდით რაღაცებს, რომ არა ცაგარელის ეს უმნიშვნელოვანესი
უდიდამესი ეროვნული მნიშვნელობის ნაშრომი. შემდეგი არის უკვე გრიგოლ ფერაძე, რომელიც სამწუხაროდ მეორე მსოფლიო ომის აი ამ საშინელ ფაშისტურ პერიოდს ემსხვერპლა, თუმცა მან დაგვიტოვა ასევე უნიკალური მასალები, შემდეგ ადამიანი, რომელიც კიდევ გარკვეული დროის შემდეგ ჩნდება, ეს არის ელენე მეტრეველი, ხოლო ელენე მეტრეველი იძლევა გარკვეულ, ასე ვთქვათ, მაინც სტარტს იმ დროის თანამედროვე ისტორიკოსებისთვის, რომლებიც დაინტერესდებოდნენ ამ თემით და იყვნენ ასეთი მეცნიერები ცხადია. თუმცა როგორც ესეთი ექსპედიცია, რომელმაც ძალიან მძაფრი ემოციები დაგვიტოვა, ეს იყო ირაკლი აბაშიძის ექსპედიცია იმ თვალსაზრისით, რომ მან აღმოაჩინა შოთა რუსთაველის ფრესკა ჯვრის მონასტერში. ჩვენ ამ ექსპედიციის შემდეგ გავიგეთ, მოდი ასე ვთქვათ, რომ ეს ფრესკა საერთოდ იქ არსებობდა და რატო ვამახვილებ დღეს ირაკლი აბაშიძეზე ყურადღებას, იმიტომ რომ თამარის საფლავის ძიების თემაში მინდა ერთი ისტორია შევკრა. დაახლოებით როგორი სურათი გვაქვს თამარის საფლავის ძიებისთვის იერუსალიმში. მე-20 საუკუნის 40-იან წლებში დაიწყო პირველად ამ თემის ძიება და მზადება, რომ რაღაც კვლევები გაკეთებულიყო წმიდა მიწაზე, თუმცა ეს მაშინ ვერ შედგა. შემდგომი უკვე იყო, მე მაინც მგონია, აი გავარკვევთ ამ ამბავს და უკეთ გავარკვევთ. და ამასაც გაცნობებთ, რომ ირაკლი აბაშიძის ექსპედიციას მე მაინც ვფიქრობ, რომ საფუძვლად ალბათ ის 40-იანი წლების გარკვეული კვლევები ედო და როდესაც ისინი წავიდნენ, მათ ჰქონდათ, ეს იყო 1965 წელი და მათ ჰქონდათ მცდელობა იმისა, რომ ნებართვა მიეღოთ ჯვრის მონასტერში გარკვეული კვლევების და გათხრების ჩასატარებლად სავარაუდოდ, ხო? მაგრამ იქ ჩვენ გვხვდება ასეთი სურათი, რატო ვერ შედგა მაშინ ეს ექსპედიცია. 1958 წელს იღებენ გადაწყვეტილებას, რომ პალესტინის ტერიტორიაზე, უბრალოდ ტერიტორია გაიყოს ორ ნაწილად. ერთი ნაწილი რჩება პალესტინა, ხოლო მეორე ნაწილი იქმნება ისრაელის სახელმწიფო. როდესაც ირაკლი აბაშიძის ექსპედიცია ჩადის იმ პერიოდში, ჯერ კიდევ იერუსალიმი, ანუ ძველი ქალაქი და გარკვეული ტერიტორია იქ ეკუთვნის იორდანიის სამეფოს, გარკვეული ტერიტორია ეკუთვნის ისრაელის სახელმწიფოს, იქ არის გარკვეული კონფლიქტური სიტუაციაც, მაგრამ კონფლიქტზე არ არის აქ თლად საქმე. ან ნებართვა იყო, ან რაღაც გააკეთო, იქ ხომ ჩამოყალიბებული სტრუქტურები უნდა არსებობდეს სახელმწიფო, რომელთანაც შენ დაიწყებ მუშაობას და იქ უკვე ეს სიტუაცია არ დახვდა. თლად ალბათ ამ ნებართვის მიღებაც ამიტომ ვერ მოხდა. ამ პროცესში გადის ძალიან მოკლე დრო ბატონი ირაკლის ექსპედიციის შემდეგ და 1967 წელს ხდება ძალიან დიდი და ისტორიული შეტაკება იერუსალიმში. ეს არის 6-დღიანი ომის სახელით ცნობილი ომი, როდესაც ისრაელის სახელმწიფო აიღებს იერუსალიმს და იორდანიის სამეფოს მოუწევს დათმობა იერუსალიმისა. რატო ვამახვილებთ ახლა ამ ამბავზე ყურადღებას? ესე იგი, ნებართვის მიღება ვერ მოხდა იმიტომ, რომ 65 წელში ჯერ არ არის იქ სიტუაცია სათანადოდ დალაგებული, შემდეგ იერუსალიმი, როდესაც გახდა ისრაელის სახელმწიფოსი, იმ პერიოდში დაიწყეს უკვე რაღაცნაირად ჩამოყალიბდა ერთ-ორ წელიწადში, ხო, იქ სიტუაცია და დაიწყეს გარკვეული აღდგენები. გარკვეული ნაგებობების, იმიტომ რომ ის ომი არ იყო ესეთი მარტივი, ძველ ქალაქში მთლიანი უბანი დაინგრა და არა მარტო ის ერთი უბანი, დაიწყეს აღდგენითი სამუშაოები და იერუსალიმის საპატრიარქომ გადაწყვიტა ცხადია, რომ ის ეკლესია-მონასტრები, რომელიც მას ეკუთვნოდა, იქაც ჩაეტარებინა ერთგვარი რემონტი, შეეკეთებინათ, მოეწესრიგებინათ და ის არქაული სახე, რაც ჰქონდა მანამდე დაზიანებები, გამოესწორებინათ. სწორედ ამ სამუშაოებისთვის იერუსალიმის საპატრიარქოს რატო ვუსმევ ხა ამ საკითხს ხას, რომ ექსპედიცია, რომელიც ჩატარდა ჯვრის მონასტერში, ეს იყო არა საბერძნეთის ექსპედიცია, რადგან ბერძნები მუშაობდნენ და რაღაც ესეთი დიდი სამეცნიერო ექსპედიცია. არამედ ეს იყო იერუსალიმის საპატრიარქოს ინიციატივა და ამას ექსპედიციასაც ვერ დაარქმევ, რადგან მონასტრების შეკეთების პერიოდში საბერძნეთიდან ჩამოიყვანეს სპეციალისტები, რომლებიც თან
თან გააკეთებდნენ რემონტს და თან გარკვეულ ფენებში თუ რაღაც აღმოჩენები იქნებოდა, რომ არ დაზიანებულიყო ან რაღაცა დათარიღება დაჭირდებოდა და ესეთნაირად უნდა ემუშავათ იქ. ასე მოხდა იკონომოპულოსი იერუსალიმში საბერძნეთიდან ის მუშაობდა ანუ იერუსალიმის საპატრიარქოს პროექტებზე და ეს დაიწყო 60-იანი წლების ბოლოს და გაგრძელდა 70-იანი წლების რაღაცა შუა პერიოდამდე და ერთ-ერთი მათი პროექტი, ასე ვთქვათ, შუა პერიოდში იყო ჯვრის მონასტრის იატაკის მოწესრიგება. ეხლა ჯვრის მონასტრის იატაკზე მინდა ცალკე მოგითხროთ, რომელიც ამ პოსტებში იყო ჩვენ არ ვიცი უკვე რამდენი პოსტი დავდეთ, ეს თემები ჩავშალეთ, რომ დამღლელი არ ყოფილიყო ძალიან თქვენთვის და თან საინტერესო ყოფილიყო. როდესაც იკონომოპულოსი შედის ჯვრის მონასტერში, იქ იატაკი არის ძალიან დაზიანებული, თუმცა ჩვენ ბევრი საინტერესო ცნობა დღეს მაინც არ გვაქვს. რა ვითარებაა იქ? იქ არის რამოდენიმე ფენა მოზაიკის. ერთი ფენა, ძალიან მცირე ფრაგმენტებია დარჩენილი, რომელიც არის ადრე ბიზანტიური პერიოდისა. თავდაპირველად, ანუ მე-11 საუკუნეში სანამ განაახლებდნენ ქართველები მონასტერს, მანამდელი ტაძრის უძველესი ტაძრის მოზაიკებია. დღეს ვინც ხართ ჯვრის მონასტერში ნამყოფი და გინახავთ ის შუა თევზებიანი მოზაიკა, რომელიც სხვათა შორის წმინდა მიწაზე ეს ითვლება უნიკალურ მოზაიკად. იქ არის გარკვეული მოზაიკები, მაგრამ ეს არის ძველი და სრულიად უნიკალური მოზაიკა, რომელიც სხვათა შორის მხოლოდ ერთგან მეორდება მსგავსი მოტივი და იქაც ქართველების ხელია. და როგორც ელდარ მამისთვალიშვილი წერს, ეს მოზაიკა თითქმის მეორდება ბიჭვინთის ტაძარში, ყოველ შემთხვევაში ტექნიკა. და შუაში არის ფიგურული მოზაიკა იყო, რომელიც ასევე იყო დაზიანებული, მაგრამ ერთი საინტერესო გარემოებაა იქ. იატაკში აღწერილობით რაც ვიცით და არსებობს ფოტოები, რომელიც ფონდებშია დაცული, ჩასმულია დიდი ზომის მარმარილოს ფილები. სამწუხაროდ გარკვეული მეცნიერები უცხოელი და მათ შორის იქ მოღვაწე მეცნიერები მიიჩნევენ, რომ ეს ფილები იყო ოსმალური ტრადიციისა, თუმცა ოსმალური ტრადიცია ესეთი არაფერი არ არსებობდა. სავარაუდოდ ვარაუდობენ იმას, რომ ოსმალეთის იმპერიის პერიოდში, როცა იატაკები ზიანდებოდა, იმ ალაგ-ალაგ დაზიანებულ ადგილებში მარმარილოს ფილებს სვავდნენ. ეს არის ცოტა ნაკლებ სარწმუნო ვერსია და არის მეორე ვერსია, რომ ეს ფილები არაფერი იყო სხვა თუ არა საფლავის ფილები, რომელიც საფლავებს ზემოდან ეხურა, ხო? ეს ყველაზე მეტად ალბათ ლოგიკურია, რომ ვივარაუდოთ. ასე რომ იქ ჯერ კიდევ ბატონ ირაკლის, როდესაც ჩავიდა ის და სანამ იკონომოპულოსის ექსპედიცია დაიწყებოდა, მას ეს ფილები ექნება ნანახი, რომელიც ტაძარში იყო ჩასმული სხვადასხვა ადგილას და არც ისე ცოტა. მოკლედ იკონომოპულოსი იწყებს იატაკის მოწესრიგებას, რესტავრაციას, იქ გვაქვს ჩვენ სხვადასხვა დონეები იატაკისა და სხვადასხვა სიტუაცია. გვაქვს მიწისქვეშა კრიპტა, გვაქვს მიწისქვეშ გამოქვაბული, რომელიც დღესაც როგორც ჩვენთვის ცნობილია, ძვლებით არის სავსე და ეს ალბათ ქართველთა ძვლები უნდა იყოს და ასევე საფლავები შუა ტაძარში, რომელიც არ არის იმ მიწისქვეშა კრიპტაში. თუმცა ეს საფლავებიც ერთმანეთისგან განსხვავდება. და სწორედ ფოტო, რომელიც თქვენ იხილეთ, ეს არის სრულიად უნიკალური ფოტო. ეს ფოტო ჩვენ საიდან გვაქვს საერთოდ? ეს ფოტო ჩამოიტანა საბერძნეთიდან ბატონმა ირაკლი აბაშიძის ექსპედიციამ და მას პირადად გადასცა ეს ფოტოსურათი იკონომოპულოსმა. შესაბამისად, ეს ფოტო ნამდვილად ავთენტურია და იქ ერთი საინტერესო დეტალი ჩანს, რომ როდესაც იქ კითხვები ისმებოდა, რომ რატომ არის ძვლები ესე, რატომ არის ისე, ეს არის აკლდამის ტიპის, ცოტა განსხვავებული საფლავი, ეს არ არის ესეთი ჭრილი. ზოგს ეგონა, რომ ეს იყო ბეტონის კედლები, მაგრამ ცოტა ამაზე, იცი რა, ვერც გამეღიმა, იმიტომ რომ ჩვენ ქართველები, რომლებიც ვართ ესეთი ოსტატები ხუროთმოძღვრებისა და გინდაც ქართველები არ იყვნენ ძველ დროში ესეთ საფლავებს, კედლებს აწესრიგებდნენ, ის ბათქაშდებოდა
ხო, ილესებოდა, ზოგჯერ მოხატულიც კი იყო ეს კედლები და შესაბამისად იმიტომ ხედავთ ფოტოში იდეალურ ზედაპირს, რაც შეეხება ძვლებს, რომლებიც არც ისე მწყობრად დევს შიგნით, ვერ იდებოდა ეს ძვლები ისე მწყობრად, როგორც თქვენ გონიათ და რატომ? იმიტომ რომ ეს ხომ არ არის საფლავი, სადაც ადამიანი ჩაასვენეს და დარჩა იქ ძვლები, ხომ, ისეთნაირად, როგორც ცხედარი იდოს შიგნით. უნდა გაითვალისწინოთ ის, რომ საკმაოდ დიდი ხნის შემდეგ ეს ძვლები ამოიღეს, ანუ წლები იყო უკვე გასული. ეს არის სავარაუდოდ 1218-22 წლების პერიოდი უნდა იყოს, როდესაც ლაშა გიორგი წმინდა ნაწილებს წააბრძანებდა თამარისას წმინდა მიწაზე. შესაბამისად ვერ იქნებოდა ჩონჩხი ისე, როგორც თქვენ წარმოგიდგენიათ, იმიტომ რომ ის უნდა გადმოელაგებინათ, ხომ? ეს ძვლები გარკვეულ კოლოფში და რაღაცნაირად ჩაალაგებდნენ შემდეგ ამ აკლდამაში. პლუს ამას ამ ფოტოს გადაღების დროს ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, რა ეტაპზეა ეს ფოტოები გადაღებული, იმიტომ რომ ამ ნაშთების შესწავლა მოხდა იკონომოპულოსის ექსპედიციის მხრიდან. ეხლა აქ გვაქვს კიდე ერთი სირთულე. მიუხედავად იმისა, რომ ექსპედიციამ დაადგინა, რომ ერთი ჩონჩხი არის სავარაუდოდ 40 წლის და შეიძლება ცოტა მეტი ასაკის ქალბატონისა, ხოლო მეორე ჩონჩხი უნდა იყოს 70 წლის ქალბატონის, აქ ხო ზუსტად ეხლა წელს თვეს და რიცხვს ვერავინ ვერ იტყვის, მაგრამ დაახლოებით ესეთნაირად არის და ეს ასაკიც ემთხვევა. მაგრამ გვაქვს ერთი არც ისე სახარბიელო სურათი ამ კვლევების დროს. ეს ექსპედიცია არ იყო უпроსტად თქვით კიდეც რომ საერთოდ არც იყო ექსპედიცია და რაც იყო ეს ჯგუფი არ იყო ისეთი ტიპის, რომელიც რაღაცა განსაკუთრებულ დეტალურ შესწავლებს ჩაატარებდა იქ, მით უმეტეს ამის ინტერესი მათ არც ჰქონდათ, ხო, დაედგინათ ბოლომდე სიმართლე. ეს შეიძლება ქართველებს გაგოკეთებინათ ჩვენი ინტერესიდან გამომდინარე. მათ როგორ თქვა, აი მაქსიმალურად რაც გააკეთეს ის იყო, რომ ძირითადი ინფორმაცია შეაგროვეს და გარკვეული ნიმუშები წაიღეს საბერძნეთში. აი ეს არის მოკლე სურათი იმისა, თუ როგორ შეიძლება ეს ამბავი შევკრათ გელათიდან იერუსალიმამდე. დანარჩენი ყველა ინფორმაცია თუ კი რამ საინტერესოა, რას ისტორიული წყაროები არსებობს, საიდან, რა, როგორ, ეს ყველაფერი ჩვენ წერილობითი სახითაც და ვიდეოფილმების სახითაც, უკვე მე მგონი, რა ვიცი, 1000-ს გასცდა ეს ჩვენი პოსტები, რომლებიც გვერდზე დევს და გითხარით კიდეც, რომ ერთ დღეში იყო 1.200.000 ნახვა და ჩვენ ეს ძალიან გაგვიხარდა და ძალიან კარგ განწყობაზე დაგვეყენა. ხა რატო დაგვეყენა ძალიან კარგ განწყობაზე ამ ყველაფერმა? იმიტომ რომ, როდესაც ხედავ, რომ ესეთი მნიშვნელოვანი ისტორიული თემები აქტუალურია შენ ქვეყანაში, იწვევს ესეთ ინტერესს, თუმცა ბუნებრივია ჩვენ ვიცოდით, რომ თამარის ისტორია დიდ ინტერესს გამოიწვევდა, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ჩვენ ძალიან გვახარებს. ეხლა რა ხდება ამ ყველაფრის შემდეგ, ამ პარალელურად ან მიღმა? კითხვები, რომელიც თქვენი მხრიდან იყო ასევე დასმული, კომენტარებში ნახულობდი, რომ სად არის საპატრიარქო, სად არის ეკლესია, სად არის ხელისუფლება, სად არის და ან თუ ჩავაყენეთ საქმის კურსში. პირველი, რაც მინდა დღეს აღვნიშნო აუცილებლად და ეს ბევრმა თქვენგან მაიცის, მაგრამ მაინც მინდა ამას ხაზი გაუსვა, ჩვენ საერთოდ რომც არავის არაფერზე არ შევეხმიანოთ, საერთოდ ჩვენ ვიცით დანამდვილებით, ჩვენ გვერდს ვინ ადევნებს თვალს და გვერდს ადევნებს თვალს ყველა და შესაბამისად, ყველაში გასაგებია, ვისაც გულისხმობ, არა მარტო საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც და შესაბამისად, როდესაც ჩვენ ვდებ რაიმე პოსტს ან რაიმე განცხადებას ვაკეთებ, ჩვენ ზუსტად ვიცით, რომ ის მიდის ადრესატამდე. ხა მეორე საკითხი. მიუხედავად ამისა, არის გარკვეული საკითხები, ცხადია, რაზეც იმართება შეხვედრები, ჩვენ ხვდებით, ვეხმიანებით, გარკვეულ საკითხებზე ვმუშაობთ. საპატრიარქოს რაც შეეხება დაახლოებით 10 დღის უკან ალბათ სადღაც ესე ჩვენ ვესაუბრეთ პატრიარქ შიოს მდივანსაც ქონდა შეხვედრასთან დაკავშირებით კომუნიკაცია კიდევ და ველოდებით რომ ალბათ შეგვეხმიანებიან და პატრიარქი
რა ვიცი, დაინტერესდება ყოველ შემთხვევაში ამ საკითხით. ეხლა ცოტა ისეთი სათქმელიც არის, რომ პატრიარქი დაინტერესდება იერუსალიმით და თამარ მეფით, რაღაცნაირი წარმოსათქმელია მართალი რომ გითხრათ, მაგრამ დაინტერესდება იმედი მაქვს. და რაც მთავარია, რაღაცა ინტერესისა და მოსმენის იქეთ იქნება გარკვეული კონკრეტული ნაბიჯები, ხო? სწორი ნაბიჯები იქნება. შესაბამისად, ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, ამაზეც საქმის კურსში ჩაგაყენებთ ცხადია და გეტყვით, თუმცა რანაირადაც არ უნდა დაალაგდეს მოვლენები, კვლევები გაგრძელდება, იმიტომ რომ ჩვენ მივეჩვიეთ იმას, რომ მთელი აი ამ 12 წლის მანძილზე, რაც ჩვენ საკმაოდ საფუძვლიანად მუშაობთ წმინდა მიწაზე, როგორც წესი არავინ არ დგას, ვინც უნდა იდგეს და ჩვენი ძალებით ვაკეთებთ ხოლმე ყველაფერს. ცოტა ხანში ალბათ მივიღებთ კონსტიტუციას და გამოვაცხადებთ დამოუკიდებლობას, არ ვიცი, იმიტომ რომ როდესაც ერთი ესეთი ამბავი მინდა გითხრათ, ეს იყო 2016 წელი და როდესაც იერუსალიმის საპატრიარქოში ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა გაიმართა, მოიწვიეს მთელი სინოდის წევრები, მობრძანდა მისი უნეტარესობა თეოფილეც და იქ განიხილებოდა შემდეგი საკითხი, რომ ქართველთა კუთხის შექმნა უნდა მუშაობდით მაშინ ჯვრის მონასტერში, ქართველთა კუთხე უნდა შექმნილიყო, ჩვენ ჩავედით საკმაოდ ძვირფასი საეკლესიო ძღვენით და იყო მეორე საკითხიც, ასევე როდესაც იერუსალიმის პატრიარქმა ჩვენ გამოგვიყო ადგილი იერუსალიმის საპატრიარქო რეზიდენციაში, ხო? მაგრამ როდესაც ვსაუბრობდით და აი ეს საკითხები წყდებოდა, იერუსალიმის პატრიარქი უნეტარესი თეოფილე მოგვიბრუნდა და გკითხა ესეთი რამ, რომ თქვენ ეკლესია, ანუ იცით როგორ გკითხა, რომ თქვენო ეკლესია ხართო, იმიტომ რომ ეს რას ნიშნავდა, ხო? როდესაც შენ აღწევ ისეთ შედეგებს და რაც თავარია ამის ინიციატორი ხარ და შედეგამდე მიდიხარ, რაც სახელმწიფო მნიშვნელობის არის, სადაც უნდა იყოს ეკლესიაც და ხელისუფლებაც და ამას ორი კაცი აკეთებს, ну რა ვიცი, პასუხი ესეთი იყო მისი მხრიდან და გამეღიმა მართალი რო გითხრას იმ წრით, მაგრამ თავარი ერთი რაღაც არის ყოველთვის აქ. თავარი არის ხოლმე ჩემი და გიორგის განწყობები, ეხა და უმთავრესი ის, რომ უფალი ხსნის გზას და წინა ვიდეოშიც თქვი, ხდება ისეთი ისტორიები, რომელსაც ადამიანი შენით ვერ მოიმოქმედებ აი ესე უბრალოდ. და განწყობები ჩვენი როგორია დღეს, საკმაოდ როგორც ყოველთვის კარგი, იმიტომ რომ კარგ განწყობას მოაქვს შედეგი, ჩვენ ძალიან ბევრი რეალური შედეგი დავდეთ და გავაკეთეთ ჩვენი ქვეყნისთვის და იმედი მაქვს, რომ იცი ეს ისტორია რაღაცა დიდი ამბის საწყისია, ეს ცხადია, ხო, უკვე ამას თქვენც ხვდებით და ვნახოთ როგორ დასრულდება ეს დიდი ამბავი. ყოველ შემთხვევაში იცით ერთი რაღაც მინდა გითხრათ, რომ მე ასევე მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ ყველას. ზოგჯერ ვცდილობ, რომ პასუხი დავაბრუნო, თქვათ, კონკრეტულ ადამიანთან, ვინც ჩვენ გვეხმიანება. ზოგჯერ ეს ხდება შეუძლებელი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ხართ, ეხლა დღეში 1,200,000 მნახველი, ეს ძალიან ბევრია და ვისაც ვერ გიბრუნებთ პასუხს, გვინდა გითხრათ ძალიან დიდი მადლობა. თუმცა აი ეს მადლობითაც ვერ შემოიფარგლები და ვერც ალბათ თქვენ გადმოცემთ იმ ემოციებს ხოლმე, რაც გაქვთ და მე ვხვდები რამ ხელა სიყვარულის გადმოცემის სურვილი გაქვთ ხოლმე, იმ შეფასებებისთვის, იმ თანადგომისთვის, იმ კეთილი სურვილებისთვის, რომელიც გაგაჩნიათ ჩვენს მიმართ, ეს ნამდვილად სასიხარულოა და ასევე მინდა მეორე რაღაცა აღვნიშნო და ამასაც აღვნიშნა, ვიცით რომ მე პირდაპირ ყოველთვის ვამბობ, რაც არის, ახლა არ ვალამაზებ არაფერს, ასევე არიან ადამიანები, რომლებიც ცდილობენ აი რაღაც გააკეთონ ისეთი, რომელიც იქნება ცუდი საქციელი. პირველი რა მინდა გითხრათ თქვენ. როდესაც მე და გიორგი, აი ამ კატეგორიას ახლა. როდესაც მე და გიორგი მუშაობდით დავით გარეჯელის პირველი საცხოვრებელის აღმოჩენაზე და როდესაც აღმოვაჩინეთ, მაშინ გამოჩნდა რაღაცა ისტორიკოსების, არც დიდი ჯგუფი, სულ 5 კაცამდე იყო, ისე კარგად მახსოვს.
ცნობილი ისტორიკოსები, ნუ ეხლა რაღაცა წრეებში, მაგ წრეებში და ძალიან თავს დაგვესხნენ და ნუ ჩვენ რაღაცა რეაქცია არ ქონდა ამაზე, იმიტომ რომ სხვადასხვა ფსიქიკის ადამიანი არსებობს მურებრივია და ეხლა რანაირად შეიძლება რომ შენ რაღაცა ნუ ძალიან ემოციურად შეხვდე ამ რამეს. ერთი რამე იყო საინტერესო, ეს კაცი ერთ-ერთ უნივერსიტეტში ლექციებს კითხულობს და რაღაცა ცუდი დაწერა და მე ესეთ კომენტარი შემხვდა, რომ ჰაუ, ანერვიულდით, ხო, ანერვიულდით, ესეთ კომენტარს წერს და გამეღიმა და ეხლა გეტყვით რაზე გამეღიმა. როდესაც ეს კომენტარები იწერებოდა მისი მხრიდან, მე და გიორგი ვიყავით ნავით სასეირნოდ, მთაში ულამაზეს ადგილას ტბას და ნავში კითხულობდი ამ კომენტარებს. ხო და რა ვიცი, არც ნერვიულობის და ცუდი ხასიათისაფერი არ მეტყობოდა. მე ზოგადად ერთადერთი სანერვიულო მაქვს ხოლმე მხოლოდ და ერთადერთი კატეგორია ადამიანებისგან წყინს რამე თუ მეწყინება, თუმცა ესეც არ ხდება, ესე ჩემი ოჯახის წევრები. საერთოდ თქვენც გაითვალისწინეთ ეს, რომ ერთმანეთს ჩხუბი არ მოგივიდეთ ხოლმე, იმიტომ რომ საწყენი შეიძლება გქონდეს ოჯახის წევრთან, რომელთანაც გარკვეული პასუხისგებლობა აქვს მას თქვენზე და თქვენ მასზე. დანარჩენთან არავისთან ხო არ ხართ არც თქვენ არ ჩვენ რაღაც ანგარიშვალდებული, რომ ვიღაცისგან გეწყინოს ესე რატო და ისე რატო. ეხლა რაც შეეხება თემებს კიდე, ვიცი, ერთადერთი რაც იქ ნამდვილად მეწყინა, ოღონდ ეს ქართულ ამბავში მეწყინა და არა პირადად, აი ერთ რამეს გავიხსენებ და ეხლა თუ ის ადამიანი ქალბატონი ახალგაზრდა, ამ ვიდეოსაც ნახავს, მე მისი გვარიც ვიცი, სახელიც ვიცი რომ უნივერსიტეტში მუშაობს, მოკლედ. როდესაც ხარ ვერც ვიტყვი პროფესორი ის ხმამაღლაშხეს, მაგრამ მოკლედ, როდესაც ხარ პედაგოგი უმაღლეს სასწავლებლის, როდესაც ჯავახიშვილში მუშაობ, რომელიც პრაქტიკულად ისტორიკოსებმა შექმნეს, ხო, ეს უნივერსიტეტი. და რაღაცა არც ისე სასიამოვნო რეაქციებს გამოხატა, ვიცი რაზე? ზურაზე და გიორგიზე კი არა. ციტატა დევს, ბევრმა წაიკითხეთ, რა ვიცი, რაღაცა 100-ეულობით, კი არა უბრალოდ 1000-ეულობით მოწონება აქვს ამას. დევს ციტატა ირაკლი აბაშიძის ჩანაწერიდან. ციტატა დევს. და შენ ჩვენთვის, ყოველ შემთხვევაში აქამდე ესე იყო ჩვენი თაობისთვის, რა ვიცი, ტაძრად მიგვაჩნდა ჯავახიშვილის უნივერსიტეტი, რომ რა ვიცი, რა ვთქვა და იქ მუშაობ და ირაკლი აბაშიძის ციტატას მასხარად იგდებ, მართლა ვერ ხვდები, საერთოდ იქ რატომ ხარ? საერთოდ არ ვიცი ქართველი ხარ თუ არა და ესეთები იყვნენ იქ ვიღაცეები, რომლებიც მართლა ესეთ ისტორიული მნიშვნელობის რაღაცებზე გამოხატავდნენ ამ რეაქციას. კიდე ერთხელ ვამბობ, არავის რეაქცია ჩვენთვის არაფერს არ ნიშნავს. ჩვენ ვართ საქმის ხალხი და ვიცით, რომ A პუნქტიდან B პუნქტამდე მიგოქვს საქმე. და ის ყოველთვის თავდება წარმატებით. ეხლა ვიღაცას მოეწონება, ვიღაცას არ მოეწონება, სხვა რამ არის, მაგრამ არ შეიძლება შენ წინაპრებს დასცინო. თან ისე წინაპარს, როგორიც იყო ირაკლი აბაშიძე. არ შეიძლება, როდესაც ჩვენ ისტორიიდან რაღაც ეპიზოდებს ვიღებთ და ვდებთ პირდაპირ ციტატებს, როგორც წყაროებს, ეს ვიღაცისთვის იყოს ასაგდები. ეხლა შეიძლება ვიცინოთ რაზე. ნახეთ, აი, ეხლა თქვენც გაგეცინებათ. მაგალითად იყო ერთი ესეთი კომენტარი. ერთ-ერთი ადამიანი ჩვენ გვეუბნებოდა, რომ ჩვენი კვლევა არის არაფერში არ არის გამოსადეგი საერთოდ. ეს არის ჩვენი მოგონილი, ეს არის ცუდი და მოკლედ გაგვასწორა მიწასთან. და რატომ? იმიტომ რომ მან ნახა სიზმარი. რომ მის სიზმარში თამარ მეფის საფლავი არის შავი ზღვის ფსკერზე და შესაბამისად ეს იმდენად მყარი არგუმენტია, რომ ყველა დანარჩენი ისტორიული წყარო არც უნდა განვიხილოთ. ეხლა ესეთ რაღაცაზე მოდი გავიცინოთ, რატომ არ უნდა გავიცინოთ, კაცო, იუმორია რაღაცა მშვენიერი, ეხლა წარმოვიდგინე უცებ, აკვალანგით რო ჩავიდნენ მე-13 საუკუნეში შავი ზღვის ქვეშ და ნიჩბით ხრიან და თან ადამიანი გეუბნება, რომ ჩემი სიზმარი უფრო წყაროა ვიდრე ის, რაც ისტორიაში არსებობს, მაგრამ წინაპრებს მოვექცეთ კარგად. ნახეთ, ერთი რამ მინდა გითხრათ, აი ძალიან გულით და სულით იმ ადამიანებს, რომლებიც რაღაცა განწყობებს ქმნით თქვენი აზრით. მე ვნახულობ ამ პროფილებს. მე დღეს შემიძლია პირდაპირ გავაჟღერო კიდეც ის პოლიტიკური ჯგუფები,
მაგრამ იცით თქვენ რომ მე პოლიტიკაზე არ ვსაუბრობ, ვნახულობდი რომელ პოლიტიკურ ჯგუფებსაც წარმოადგენენ და აღმოჩნდა რომ ერთ-ერთი პოლიტიკური ჯგუფი ყველა საკითხში არის ამ ქვეყნისთვის გამოუსადეგარი, მარტივად რომ ვთქვათ. აი არაფერი რო არ შველის არც ერთ დროში, მაგრამ ჩემი მიზანი ხო არ არის კონფლიქტი. პირიქით მე ვცდილობ რომ ყველა მხარე რაღაცნაირად გავერთიანდეთ კარგ საქმეებში. და ბოლოს მე არ ვიცი რამ ხელახელშეწყობა იქნება არ იქნება ჯერჯერობით ამ სურათს ვერ ხედავთ. ჩვენ ერთხელ მივმართეთ უკვე კულტურის სამინისტროს, რომ ჩვენი ექსპედიციის ძალიან მცირე ნაწილი მხოლოდ ბილეთები და სასტუმროს ნაწილი დაეფინანსებინა გალბატონ თინათინ რუხაძეს. პირველ შეხმიანებაზე ჩვენ მივიღეთ უარი კულტურის სამინისტროდან. ეხლა დეტალებს არ გავაჟღერებ, იმიტომ რომ მინდა რაღაცა შანსი მივცე კიდე ამ ხალხს, რომ იქნება ორივე მხარე მივხვდეთ, რომ ჩვენი ქვეყანაა და ერთად კარგი საქმე უნდა ვაკეთოთ და ვეცდებით, რომ კიდე მეორეთად შევიტანოთ განაცხადით და რაღაცა ელემენტარული მცირედი ნაწილი მაინც ეხა ბილეთზე და სასტუმროზე, რომელიც იმდენად ცოტა თანხა გუშინ იყო, არც მინდა წარმოვიდგინო, ისეთი კაცის კონცერტი საქართველოში, რომელიც ეპშტეინის სიაშია და რომელსაც მონასავით დაყავს თავისი შიშველი ცოლი, მათ შორის თბილისში და ეხა ასეთი რაღაცთან 1700 წელს ზეიმობთო და რაღაცნაირად იცი გუშინ ვერ მივხვდი მართალი რომ გითხრათ ვიდეოები რომ და ეს ღამე ვნახე მე არ მიდევნებია თვალი, მაგრამ ვერ მივხვდი მაინც და მაინც ესეთი რისი აღნიშნული იყო ეს შიშველი ქალი რომ გამოვიდა იქიდან და თან ისეთი მხრიდან გვაჩვენეს რა ვიცი მოკლედ. ხო და მე ვფიქრობ მაინც რომ იმ ხელა ბიუჯეტს ჩვენ არ ვითხოვთ, რაც ამ ღონისძიებებს სჭირდება ხოლმე, ჩვენ არც ვითხოვთ არასდროს, ეხა პირველად გვაქვს მცდელობა რომ ვთხოვოთ ბილეთი და გზა მაინც დაგვეფინანსოთ, დანარჩენს ჩვენ მივხედავთ და იმედი მაქვს რომ საქმეს წავწევთ წინ. ეხა ერთი საკითხი და დავასრულებ დღეს ამით. რაც შეეხება იმ ისე მიუბრუნდები იმ 6 მეფის საფლავის თემას. აქეთაც გვაქვს ჩვენ გარკვეული წინსვლა. წინსვლა იმ თვალსაზრისით, რომ გარკვეული ისტორიული წყაროები მოიძებნა კი არა, გადამოწმდა, მოდი ესე ვთქვათ, რომელიც ქართველების იქ-ყოფნას ყოველ შემთხვევაში ადრინდელ პერიოდში პრაქტიკულად ადასტურებს. შესაბამისად, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი თემაა, კიდევ გავიმეორებ, ჩვენ არ ვიცით რა დაგხვდება საერთოდ იმ კრიპტაში და ის კრიპტა დაგხვდება თუ არა და დავაზუსტებ ერთ რამეს. აი ეს გამახსენდა ეხლა და ამით დავასრულებ. ჯერ ჩვენ დავდეთ 6 მეფის საფლავის თემა გვერდზე, ეს იყო გასულ კვირას და შემდეგ დავიწყეთ თამარის ისტორიის მოყოლა. და მე მესმის ეს გაუგებრობა, რამაც გამოიწვია, ხა არ აქვს ყველას იმის შესაძლებლობა, რომ ჩავიდეს და ათვალიეროს ესე კარგად გაეცნოს ხო და თან საქართველოს წიგნებიც არ არის რომ წაიკითხო. და მოხდა კიდევ ერთი რაღაც, რომ ზოგს გონია, რომ თამარის საფლავი იგულისხმება იმ 6 მეფეთაგან ერთ-ერთად. ეს ასე არ არის. ანუ თამარის საფლავის საკითხი არის იერუსალიმის ჯვარის მონასტერში და მისგან საკმაოდ მოშორებით სრულიად სხვა ლოკაციაზე გვაქვს კიდევ ცნობები სხვა 6 მეფეზე, რომელზეც წინა ვიდეოში ვისაუბრეთ. მინდა რომ გვისურვოთ წარმატებები, იმიტომ რომ ჩვენი წარმატებები ჩვენი ქვეყნის წარმატება, იმიტომ რომ ხედავთ თქვენ თვითონაც როგორ კარგ საქმეებს ვაკეთებთ სულ. იმედი გვაქვს თქვენი თანადგომის, არ ვიცი, იმედი მაქვს იმისა, რომ ჩვენ ფინანსურ რესურსებს რაღაცნაირად შევაგროვებთ, ზოგს თქვენ დაგვეხმარებით, ალბათ ზოგს ისევ ჩვენ გავაკეთებთ. ბევრი ვიღაცის იმედი მართლა რო გითხარით, არ გვაქვს. ვნახოთ მოხდება თუ არა შეხვედრა საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან. თუ მოხდა ეს შეხვედრა, ცხადია ამ შეხვედრის ამბებსაც გაგაგებინებთ, თუ არ მოხდა ეს შეხვედრა, ამასაც გაგაგებინებთ, თუ არ გვეტყვიან. ასევე ძალიან საინტერესო შეხვედრები გვექნება ჩვენ უახლოეს პერიოდში, ამასაც გაგაგებინებთ. და ჯამში მინდა გითხრათ ერთი რამ, ჩვენ არ ვჩერდებით და ვიხდით საქართველოს ბედნიერი და რაც მთავარია ღირსეული მომავლისთვის. დროებით.